მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და თაზო გადავიღებთ ახალ ჯეილბრეიქის ვიდეოს. თაზო, მიესალმე ხალხს. დღეს ჩვენ წავალთ და ვიპატრულირებთ, დავიჭერთ ქურდებს, ავგებთ ფულს. რაც შეიძლება მეტ ბაუნთიანებს, არა თაზო? აი. სად წავიდეთ ახლა, რა გავაკეთოთ აბა? და მეგობრებო, ეს არის ჩვენი პირველი ვიდეო არხზე, ამიტომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. აი, რაღაც წავალ აბა ვნახოთ რამდენი ბაუნთიანები არიან ვაფშე რა შვებია. იცი არ გავხდე. მოდი ჩემ ბუგატით ვიაროთ რა. თაზოს უნდა თავის ბუგატით ვიაროთ რა. შენი არის კაცო. შენი არის. 1700 ბაუნთი არ გვინდა. კაი, წავიდეთ ეხა. ვახ! ამას უეჭველი ექნება ბაუნთი. გაუშვ, გაუშვ. ჩემის დავიჭირე. აი, ეს ჩვენი პირველი ნადავლი, ესე რომ ვთქვათ. ბუგატი ავიღოთ, მოდი ჩემი ბუგატი ავიღოთ. ბიჭო, მიდი შენი არის მაშინ ბუგატი და მე ისე წამოვალ. რაღაც არ არის რა, ქურდები აზე არ არიან თამაშის რა. ვახ. მე როგორ ვიცი, ნიკას თამაში აზე არ არის. კი, როგორ არა. აზე არა ხარ, არ დაუჭიროთ. მესმის ნიკას ლაპარაკობ. აზე არა ხარ. როგორ ვიცი? ბიჭო, არავინ არ არის, რა არის ეს არ მაცლიან ვიდეოს გადაღებას რა. და მეგობრებო, დაგვიწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ სხვა ვიდეო, რავი, რაც თქვენ გაგიხარდებათ, იმას გადავიღებთ. შეგვიძლია გადავიღოთ Minecraft-ი, ან რამე სხვა თამაში, რაც თქვენ გინდათ. ან კიდევ ახალი ეპიზოდი გადავიღოთ Jailbreak-ის. რა, ქურდები ვაფშე არიან? რამდენი ქურდია? 1 2 3 4. აა, რაღაცა ეხლა არიან, მაგრამ უეჭველი მეორე ქალაქში იქნები. აი სიზარცვება, ე. აი ეს წყლით რომ იმით რომ უნდა მივიდეთ, ნავით თუ რაცა, თუ კატერით. მოდივარ, მოდივარ. მეგობრებო, ეს ჩემი როადსტერი. ძალიან კაი მანქანა. ხო, იძახის რომ ბუგატი უფრო კაიაო და ვნახოთ აბა მე ეხლა როადსტერი უფრო მევასება და იმიტომ რომ ტოპ სპიდი ამას უფრო მეტია. ტოპ სპიდი მაგას უფრო მეტი აქვს, მაგრამ ამას უფრო მეტი აქსელერაცია აქვს. მე ნამდვილად ტოპ სპიდზეა დამოკიდებული. ხო, მაგრამ გააჩნია ახლოში ეხლა თუ იმეს უფრო იმეს თუ გაეკიდები, ესე ჯობია და მოდი მე უკვე მივედი ჩქარა. მოვედი. მე შევალ და მერე შენ შემოდი მაშინ. ო, აგერა. ავიღოთ, ავიღოთ და მე ვახ. აუ, აქ ხა გამიჭირდება ცოტა. ვახ. თაზო მოდი ჩქარა, თორე მარტო გამიჭირდება. მაგრამ ეს ვაფშე პირველ დღე რა უნდა გავძარცვოთ? სად იქნებიან? კარებში უნდა შეხვიდე, აქ უნდა შეხვიდე თუ სად უნდა წახვიდე? ე, ზემი ძმა, ჰა, დავიჭირე. აქ კარტა აგდია. ეს რა არის? Place TNT? არა. აქ რა უნდა ვქნა, აზრი არა ვარ. კაი, მოდი წავიდეთ აქედან, იმიტომ რომ სხვა აქ არავინ არ არის. თაზო შენ რას ეტყვი? აბა აქ ეს კაი გასასარცვია? თაზო ისე რაიმე ჩელენჯები ხო არ გინდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა თაზოს ხმა არ ისმის, რადგან მიკროფონია გაფუჭებული, ამიტომ არ შეიმჩნიოთ. ჯობია არ ჭიშაო. მე რატო? ქურდი, ქურდი, ქურდი. სად, სად? მიმიშვი. არა, ანუ ბრმა ხარ ნიკა რა. დავინახე. ო, დაქა! დაუარია, რა ვიცი. ვა, ვერ გავარტყე. შენია, შენია. 500 რობუქსი გაქვს. აუ, ჩემი ეგნიც მინდა. წამ. რამდენი მაქვს? 50,000 მაქვს, მოლი. რა არის 50,000? 2 1 2. მერე რა ვარ, შენ იარაღი ქონია რა. პისტოლეტ აკ ამის წინააღმდეგ რას იზავ? კაი, ეხა სად წავიდეთ ვაფშე? რა გავაფრჯოთ? აგა ბლეკ, აგა ვაიტ. შენ ცხოვრება გაგრძელებ მგონი. აი ეგ ქურდია. ეს ვინ არის აქ? აა მეთქი, აუ რა დებილია ძმა. ტიპ პოლიციელია და გაუშვა ეს. სად ხარ? მაგრამ შეიძლება ძმაკაცია მე. სად ხარ? აგე 800 ტერზე დავეჭირე ერთი ტიპი, მოდი შენ. არა რა დებილი ვარ. სად ხარ? ბანკთან. სად წავიდე? აუ ეხლა ვაფშე სხვა ვიღაცას მივსდებ. მოდი აქა. კად მოდი, კად მოდი. მოკვდე. ოპა, 500 ბაუნთი. კაია, კაია, ცუდი არ არის. მაგრამ ის ახალი გავმასვე, ხო დავაპატიმრე თუ არა? მიყურება, მე მგონი დავაპატიმრე, არ ვიცი, არ მახსოვს. სად დადიხარ? ვერ გიპოვები. დავაპატიმრე უკვე აღარაა საჭირო. არც მეუბნები, სად ხარ. მე მკვდები და მკვდები არა ბიჭო, მე ვინ მომკლავს ეხა? რაღაც მოხდეს ამ ვიდეოს და იცდები რომ იცდები. მეგობრებო, არ და გავუწყოთ არხის გამოწერა და ძარის გააქტიურება. რომ გამოვიდეს კიდე ესეთი ვიდეოები. დიახ, მეგობრებო, წამოდენო, აგერ აპტეკში. ასევე დავტოვებ აღწერაში თაზოს არხს და გამოიწერეთ. დავეხმაროთ თაზოს. რადგან თაზოს გვპირდება მაგარ რაღაცეებს. ხო თაზო, აი რას აპირებ აბა შენ არხზე ცოტა მოუყევ ეხა არხს. მე ბევრ თამაშებს ვარდავ. თაზო უფრო მაინკრაფტი ვისაც გიყვართ. თაზოს არხზე გადადით და ძალიან ბევრ ვიდეოს ნახავთ. ასევე მეც მაგას ერთად ვითამაშებ, რა თქმა უნდა. დავიჭირე. დაჭირე, ეგ არის. ვა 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 ვა. აუ ის დამავიწყდა იარაღების აღება ბრა. დავიჭირე. აა მეორე ვერა. მიშველე. არა, არა, მკვდე, მკვდე, მიშველე, დამეხმარე. ნიკა ისროლე. ბიჭო, რატო არ კლავ? მოვკალე. როდის გითხარი და როდის დავიწყე ისე? ბიჭო, მეც ლოუ ვიყავი და აღარ გამოვედი. მე რო ვიყავი, მე მესვი შეგ. ოფ. მე რა ეხა შენს მოკვდი ეხა დიდი ამბავი რა ეხა. დიდი დანაკლისი. ე ისა წამო გემი გავძარცვოთ. ნაუ მაქვს მოდი გა. გემისკენ წადი და მომივა. ნამდვილ არ ვარ. ანუ პოლიციელები ვართ და ვძარცვავთ თუ ეხა ვარჩენთ თუ რა ვშვებით? აუ, მაგათ მგონი მარტო ქურდებს შეუძლიათ მაგის გაძარცვა. რა ვიცი, და საკუთრებო როგორც პოლიცია. არც გამძარცვავ მგონი. კარგი, კარგია. გემისკენ წადი. შენ ვაფშე სადა ხარ? გემისკენ, გემთან ვარ ახლოს. მოდი, მოდი. აი აგერ, აგერ, მარჯვნივ, მარჯვნივ, მარჯვნივ! მაგერა ვარ აი. ჩამოდი, ჩამოდი. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ისევ შეგახსენებთ, რომ გამოვიდეს ახალი ვიდეოები თაზოთან ერთად. აი ხა ნახე თაზო რა ძნელი არის ეს მე რომ მეუბნებოდე. თაზო, რა შვები თაზო? მოიცი ხან. მეგობრებო, აი წინ ხან მე ვაკეთებდი ამას და მეუბნებოდა ფურაბანძი ხარ რა როგორ ვერ ძარცვავო და ნახე მოვკვდი. რამე შესვავს? რატო წადი ძმა, შენ გაძარცვე, მე ვკვდები მაინც. მოდი ქალაქში გავჩნდეთ ჩვენ. ეს რა არის? ეგ არის ერთი მოვიპარე. მოვიპარე შენ გარდზე რატო წავედი? რა წავედი, ერთი HP ვიყავი, მაინც დავიხშობოდი. და ფურს გაძლევს მერე. მე დამელოდე, მეც მომცეს. უკვე უკვე დავჭირე. რამდენი მოგცა? რატო არ მოგცა? ჰა. აუ არ შეგვიძლია მგონი გაძარცვა. კარგია, კარგია, კარგია. სადა ხარ, სადა ხარ? აგა ვარ, ხო, აგა ვარ, ხო. წამო, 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 წამო. გამოდე, გამოდე, გამოდე. აი ისა გარაჟში შევალ ჩემ 800. წამელოდე ერთ წამს. ბიჭო, წამოსულიყავი მაგით, უფრო მალე მიხვიდოდი შეჩქვია. ვახჩი. რაში იმას რაში ისე მეგობრებო, მოგწონთ ჩემი სკინი, ხო მაგარია. ჩემი დუბლია ძმა. ესე დავატუნინგო ჩვენი მაგარი მანქანა. ნახოთ, ნახოთ. ისე ვიდეოს ხო ვიწერ? კი, ვიწერთ. 10 წუთია უკვე ვიწერთ. კაია, კარგია. ყუთს ხედავ. მოდივარ. მოდი აბა ერთი ყუთი გავძარცვოთ და ბარემ ისა, დავამთავროთ ვიდეო რა. არა თაზო. ხო, ყუთი ხო ყუთს გავძარცვოთ, ჩამოვალ ყუთს დავლებოთ. კარგით, ეხა ჩამოვიდეს ყუთი. ვცდით გაძარცვას, თუ ვერ გაძარცავთ, სამწუხაროდ ვერ გაძარცავთ. აუ, ერთხელ გავძარცვე მეგობრებო დღეს და თუ არ ვცდები, აი ეს ყუთი მომცა, ეს 75000-იანი და რა თქმა უნდა არ გამიმართა და ეს რაღაცა რიმი დავაგდე ეროახატია თუ რაღაც. გვინ ისრის? აი, პოლიცია იქა ქურდია უფრო სწორად. დავაპატიმრებ ეხა თაზო უცებ, მოვალ. ე, ხო და ერთ დავაპატიმრე? აუ, შენ დააპატიმრე. რაღაც. მოდი. გავიდა თამაშიდან. აუ, რატო გადიან? მეგობრებო, ესეთი ნუბები არიან, ხედავე, ეგრევე გადიან თამაშიდან, ჩვენ რო ხედავენ, ასეთ ძლიერები ვართ. რაღაცა ყუთი არ ვარდება და რატო თაზო? არ ვარდება, მე დავიღუპე. იმედია მალე ჩამოვარდება. ყოველ ყუთში ვარდება. ეხლა ჩამოვარდებს. აი, თვითონ ამოვიდა. ჩამოაგდე. აი მოვიდა. ჩამოაგდე. ეგ არა. გაიძიებს. კარგით. მეგობრებო, ეს რამე ესეთი დაგვიწერეთ, აი როგორ უფრო რამე ხრიკი თუ არის. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. ვინ მოვიდა? უახ. არ გახსნა ჯერ არ აუ, ულტრა რეირი, აუ, კომონის შანსი არის, მაგარი ბანძი ყუთია, მაგრამ კაი ვცადოთ. არ გვინდა დებილობა. ვცადოთ, ვცადოთ, ვცადოთ. ულტრა რეირი რა გინდა ძმა, 3000 მახსოვს მომწონს. მე რა, წამო, წამო, ცადოთ. უახ, უახ, უახ. აი, მოდი აღარ ცადოთ. კარგი, რავი, ცოტა ისეთი ვიდეო გამოდის რა, ცოტა მოსაწყენია ჩემი აზრით, მაგრამ არა უშავს. პირველი ვიდეოსთვის ეხა ცუდია რა. ჩემი აზრით. ხო და აუცილებლად დაგვიწერეთ, რა გადავიღოთ შემდეგი, რაც თქვენ გაგიხარდებათ, იმას გადავიღებთ. ეს ამას ეს ამახებს მანქანას, მაინც ჩავკეტო. მოდი ნიკა, ხეზე ნაკლები დარჩა. მალე მოდი. მოდივარ, მოდივარ, მოდივარ. ჩამოვიდნენ. აი რატომ მიდიხარ ნიკა, რო გეუბნები არ წახვიდე მერთხელ. რა არ წახ, შენ არ თქვი გამოდიო, მეგობრებო, აი რა უნდა ელაპარაკო ეხა ამას? მე არ მithქვამს, წადით ხო. არა, ეხა დაწერეთ კომენტარებში რომელმა რა თქვა. ჩვენ ვიდეოს გადავხედავთ. არ გინდაო ეგაო 3000 მოგცემსო ხო თქვა? მე მერე წამოვედი. ეს რა არის? ეგ არის მეც მომცა 4000 მომცა. ე მაინც ამაღებინე ცოტა, ე. შეუძდელო. კიდევ ქურდი დავუჭერ დავუჭერ წამ წამ წამ. მოდივარ, მოდივარ. მეგობრებო, 4000 უცვა დავიღეთ. სად წავიდა? მუზეუმისკენ ხო? თუ არა? აქ ვინმე არის? არა. სად წავიდა თაზო? აა, გეხედავ. თაზო, რამე ბაუნთი იქ ის იმაზე იყო ვოლტზე ვოლტზე წავიდა. ნახე, ჩემი კაი, ყველა დავაპატიმრეთ არა ეხა. მთლად ეხა უინტერესო ვიდეოც არ არის ჩემი აზრით. ბანკში არის, ბანკში არის, ბანკშია, მოდი. ასევე მეგობრებო, ეს ვიდეო რო დაიდება, თაზოს დადებს რაღაც მაინკრაფტის ვიდეოს, რომელიც მეც ვიქნები და გადადით მის სახელზე და აუცილებლად გამოიწერეთ და უფრო მეტ ვიდეოებს შემოგთავაზებთ მე და თაზო ერთად. ვინც არ იცით, ჩვენ ვართ ბიძაშვილები და რა ვიცი, თითქმის სულ ერთად ვთამაშობთ. თავი დაიჯე რომ მივერთ. მოდი, მოდი. ანუ მოდი. აა, ბანკში ძვარსავე? ვახ, ვახ. ო. აი მეგობრებო, ეხლა კიდე დავიჭერთ ვიღაცებს. ჩავიდეთ, ჩავიდეთ, ოპა, ჩავიდეთ. არა. არა, ბიჭო, ნუ ჩქარო. ამას უნდა დააჭირო, მაიცა, ვახ. აუ, ჩამოხტი და იმაზე მაიცა, მაიცა, ეგრე იყავ, ეგრე იყავი. ეხა ვერ ამოვა. მალე მოვკვდი, ეგ არა. აქ არიან წესი. ოპ, ოპ, მეც ამოვედი. სად არიან? იქ არიან. აქ უნდა იყვნენ რა. ხო. აა, იქით, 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 იქით არიან. აი, აქ არიან ისინი. აა, ეგერა. ასასვლელი. ასასვლელთან ხო არ არიან? არა, აქ არ არიან. აი, უკან ავიდეთ ესე რა. ანუ, აქ წერია რომ ძარცვავენ, რა ვიცი ძმა. ხო, სად გამოვედი? არ არიან და არა, არა. ჩემ მანქანას არ წავიდა ეხა მივიდა, იცი ბიჭი. მაინც აქეთ გამოვედი. ბანკი სად არის ძმა? ე, გამოვიდა, აგერ არის. გარბის, გარბის, გარბის. საით? აა, ხედავ. ვერ ოხ, ბოდიშით. სად გარბის? აგერ. კარში. ეს პოლიცია. აა ვარდისფერი მანქანით არის. სად წავიდა? ეგერ არის, ე, ამოხტან. გადი ძმა შენ. აგე. დავა. ვინ გადმომაგდო? ყუთი ჩამოვარდა თაზო, დავა ეს ბოლო ყუთი არის. დავაპატიმრე. ო, ეს კაი ყუთია მე მგონი. ეპიკის შანსი არის 3%. აი, არც ის. ოხ, ოხ, ჩამოვიძენ. აა, დავტყდი. მოვყდით. ვაიმე რას დარბიან. გადი, გადი შენ. თაზო დამეხმარე რა. მოგლა, მოგლა, მოგლა. მაიცა რამე იარაღები უნდა ავიღო, თორე ესე მომკლავენ. აი, ძალიან ცუდად მოვსქენე ეხა. აქამდე უნდა ამეღო. ეხა მეგობრებო ამას ალბათ გავძარცვავთ. ავიღებთ რაღაცეებს და დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოს, რავი, რაღაც ორ დღეში ალბათ დაიდება კიდე. ნახოთ აი თქვენზეა დამოკიდებული ეს ვიდეო თუ ავა 20 ლაიქზე, მაინც ეხა პირველი ვიდეოა, გამოვა შემდეგი ვიდეო. თაზო აგერა ვარ. ოხ. ეგრევე მომკლეს. აი, აზრი არა აქვს. ნუ მე დავამთავრებ ვიდეო და კაი, ხო, აზრი აღარ აქვს. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თაზოს ლინკი ბიოში იქნება და გადადით და გამოიწერეთ თაზოს არხი. და დღეს თაზოს არხზე დაიდება მაინკრაფტის ვიდეო. ამიტომ აუცილებლად გადადით და დასუბსკრაიდებეთ თაზოც. მადლობა ყურადღებისთვის და აბა ჰე, აბა ჰო.